Კავშირი აერთიანებდა ყველა არმატებულს. Როცა აჩვენეს საუკეთესო თავისი რეალის ნამდვილად და ნამდვილად. დაღადებით არშივის საგანდოდ იმათ მაგრამ უშუალოდ ჩვენს თავარ საქმეზე გადა უფროსი გენერალ მაიორი ვახტანგ კაპანაძე. მოგახსენებთ რომ ეს არის სპეციფიური საათ უმაღლესი. გავეთნები რომ მაქსიმალურად ამოვწურო და დანარჩი დიდი რაოდენობა მსურველის აკადემიის ჩაბარების მე დარწმუნებული ვარ მას შემდეგ რაც ისინი დაათვალიერებენ აკადემიის ინფრასტრუქტურას შეხვდებიან პედაგოგებს მასწავლებლებს ოფიცრებს იუნკერებს უფრო მეტად გაიზრდება მათი რაოდენობა მე ერთ შემიძლია ვთქვა რომ შეიძლება ბევრი რამე ინანონ ცხოვრებაში ამ ახალგაზრდებმა ცხოვრება, მაგრამ არასოდეს არ ინანებენ იმას, რომ აკადემიაში ჩააბარეს. ეროვნული თავდაცვის აკადემია აგრძელებს აბიტურიენტების ინფორმირებას მომავალი 2016-2017 სასწავლო წლისათვის. დღეს ამ ღონისძიებების ფარგლებში გამართა ღიაკარის დღე. ღიაკარის დღეზე მოწვეული იქნა აბიტურიენტების სხვადასხვა სკოლებიდან. მათ ჩაუტარდათ გაცნობითი სახის პრეზენტაცია აკადემიაში მიღების წინაპირობასთან დაკავშირებით, აკადემიური პროგრამებთან დაკავშირებით. გაეცა მათ დასმულ შეკითხვებს აუმწურავი პასუხები, აგრეთვე მათ მიეცა შესაძლებლობა დაეთვალიერებინათ აკადემიის ინფრასტრუქტურა. დღეს ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში ჩატარდა ღიაკარის დღე, ამისთვის მადლობას ვუხდით თავდაცვის სამინისტროს. დავათვალიერეთ და გავეცანით აქაო კომპლექს და რა ვეცდები ჩავაბარო სამხედრო აკადემიაში და გავხდე იუნკერი. დღეს ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში გამართა ღიაკარის დღე, გავეცანით აკადემიის სასწავლო პროცესებს. ასევე აკადემიის პირობებს თუ როგორ ცხოვრება აკადემიაში და დიდი მოტივაცია იმისა რომ ჩავაბარო ეროვნულ თავდაცვის აკადემიაში.